Ილამ მშვიდობის. Სულ კიდევ ერთხელ გამოვხმეროთ 24 იანვარს უკრაინაში პრორუსული სეპარატისტების მიერ ქალაქ მარიუპოლის სამოქალაქო დასახლებაზე დაბომბვის ფაქტს, რასაც უამრავი უდანაშაულო ადამიანის ხვრელი მოჰყვა. Რუსეთის მხარდაჭერილი სეპარატისტების მიერ სამოქალაქო დასახლებების წინააღმდეგ გამანადგურებელი შეარაღების მიზანმიმართული გამოყენება მოითხოვს საერთაშორისო საზოგადოების დაუყოვნებლივ რეაგირებას და თითოეული შემთხვევა უნდა იყოს ზედმიწევნით გამოძიებული. Ჩვენ უერთდებით საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებას, რომ კონფლიქტის მხარეებმა შეასრულონ მინსკის შეთანხმებები და რაც შეიძლება მალე დაუბრუნდნენ მოლაპარაკებების მაგიდას. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ სოლიდარობას უცხადებს უკრაინელ ხალხს, იზიარებს მწუხარებას და უთანაგრძნობს დაღუპულთა ოჯახებს. ამ კონტექსში მე მინდა უსაფრთხოების კონტექსში კიდევ ერთი მოვლენა აღვნიშნო, რომელიც 19-21-ში მოხდა. ეს იყო გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა, სადაც იყო განხილული უკრაინის საკითხი და ამ ხდომაზე სხვა მონაწილეებთან ერთად გამოვიდა ჩვენი მუდმივი წარმომადგენელიც, რომელმაც აღნიშნა უკრაინაში მიმდინარე მოვლენები და ასევე საქართველოსში რუსეთის მიერ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიების დე-ფაქტო რეჟიმებთან ეგრეთ წოდებული პარტნიორობის და სტრატეგიული ხელშეთანხმების გაფორმების საფრთხეები. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მივიღეთ რამოდენიმე, ასე ვთქვათ, მხარდაჭერი განცხადება, რომელიც გაკეთა ამერიკის შეერთებული შტატების, გაერთიანებული სამეფოს და ლიტვის მხრიდან. მე უბრალოდ ვესტები ძალიან მოკლედ ინგლისურიდან კითხულობ და გითხარნო პირდაპირ. და ძალიან ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელმა განაცხადა, რომ ძალიან სახიფათოა მიიღო რუსეთის ეს გმენდებები, როგორც ახალი ნორმა. ჩვენ სტრატეგია ვნახეთ მანამდე, ვნახეთ ის ყირიმში, ნახეთ ყირიმამდე საქართველოს რეგიონებს, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში და ასევე დნეპრის პირეთში. ეს ყველა ეს მოსკოვის მიერ ინსპირირებული კრიზისები არის იდენტური. ეს არის მიმართული გამოგლიჯო მეზობელ ქვეყანას ტერიტორია და შექმნა იქ გაყინული კონფლიქტი. გაერთიანებული სამეფოს წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ რუსეთმა არ დაიმორჩილოს, არ შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც მიმართულია სტაბილურობის აღდგენისკენ. და სამწუხაროდ უკრაინა არ არის მხოლოდ ერთი მაგალითი. რუსეთმა შეა გააფორმა ხელშეკრულებები საქართველოს რეგიონთან, აფხაზეთთან და აგრეთვე იგივე გააკეთოს სამხრეთ ოსეთთან. ეს ხას უსვავს რუსეთის იმ მიდგომას, რომელიც გულისხმობს ჩაერიოს მეზობელი ქვეყნის შიდა საქმეებში და არცნოს არც ეს პატივი მის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ლიტვის წარმომადგენელმა განაცხადა ეგეთი რამ, რომ ჩვენ მოუწოდებთ რუსეთს შეასრულოს ყველა ის ფუნდამენტალური ვალდებულება, რომელიც გაეროს ქარტიის და გაეროს წესების მიერ არის დასახული და ბოლო მოუღოს მის მიერ დესტაბილიზაციის, ექსპანსიონისტურ და რევანშისტურ პოლიტიკას რეგიონში, რომელიც მოიცავს უკრაინას, მოლდოვას და სამხრეთ კავკასიას. 2008 წლის ვალდებულების საწინააღმდეგოდ და საპირისპიროდ რუსეთი აფორმებს ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებებს საქართველოს რეგიონებთან, აფხაზეთსა და ცხინვალთან, რაც წარმოადგენს მათი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას. ეს იყო სამი განცხადება და ჩვენი მისია კვლავ აგრძელებს იქ ძალიან ნაყოფიერ და ასე ვთქვათ მუშაობას, რომ საქართველოს საკითხები იყოს მაქსიმალურად გატანილი ნებისმიერ ზომის ფორმატში. გონიძიება, რომელიც უკვე დასრულდა, ეს გახლავთ დავოსი. დავოსში დასრულდა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი. საქართველოს დელეგაციას ხელმძღვანელობდა, როგორც იცით, პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. სააგენტოებმა კარგად გააშუქეს ეს მოვლენა, ჩვენ უკვე ძალიან მოკლედ ვიტყვით ამის შესახებ. დელეგაციაში ასევე მონაწილეობდა საგარეო საქმეთა მინისტრი ქალბატონი თაბარ ბერუჩაშვილი. გაიმართა ორმხრივი შეხვედრები და რამოდენიმე ღონისძიებაში მიიღო დელეგაციამ მონაწილეობა. ხაზს გაუსვავთ ფორუმის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი შეხვდა ლიტვის რესპუბლიკის პრეზიდენტს დალია გრიბაუსკაიტეს. იყო მსჯელობა ორი ქვეყნის შორის თანამშრომლობის მრავალ საკითხზე. ყურადღება ასევე გამახვილა სავაჭრო, ეკონომიკურ და საინვესტიციო გარემოს შემდგომ განვითარებაზე. ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა ქალბატონ პრეზიდენტს იმ მხარდაჭერისთვის, რასაც
ჩვენი მეგობარი ქვეყანა იჭერს ჩვენი ევროინტეგრაციის მხარდაჭერის კუთხით. შემდეგი შეხვედრა, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამართა, ეს გახლავთ შეხვედრა, პირისპირი შეხვედრა აზერბაიჯანის პრეზიდენტთან, ბატონ ილჰამ ალიევთან. აქაც იყო საუბარი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის მრავალ საკითხზე, მათ შორის სავაჭრო ეკონომიკურზე და კეთილმოწყობილ ურთიერთობაზე პრემიერ-მინისტრმა პრეზიდენტი საქართველოში მოიწვია. ასევე იყო შეხვედრები ნიდერლანდების, სამეფოს და თურქეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრებთან. შედგა შეხვედრა ასევე მასპინძელ ქვეყნის, შვეიცარიის საგარეო საქმეთა მინისტრთან. შეხვედრაზე ასევე დაეთმო საკითხები ორმხრივ ურთიერთობებს და მთელი საუბარი იყო შვეიცარიის 2014 წელს, როგორც ეუთოს თავმჯდომარეობის პერიოდში გაწეულ მუშაობის საკითხებს. ასევე შედგა რამოდენიმე შეხვედრა და ბევრი შეხვედრა კერძო კომპანიებთან და კერძო კომპანიის ხელმძღვანელებთან. და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიიღო მონაწილეობა სესიაზე, რომელიც სათაური იყო მოგზაურობა და ვაჭრობა მაღალი დონის რისკების ეპოქაში. გარდა ამისა, იყო ორმხრივი შეხვედრები საგარეო საქმეთა მინისტრის, ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილის. ის შეხვდა თავის რამოდენიმე კოლეგას, კერძოდ კორეის, მონღოლეთის და ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრებს. საუბარი ასევე შეეხო ჩვენ ქვეყნებს შორის შემდგომი ურთიერთობის გაღრმავებას, განსაკუთრებით სავაჭრო ეკონომიკური და საინვესტიციო კუთხით და რა თქმა უნდა ყველა იმ გამოწვევების საკითხების ირგვლივ, რაც ჩვენ რეგიონში არსებობს. თქვენ იცით, რომ გასული თვე იყო საკმაოდ ნაყოფიერი იმ კუთხით, რომ საქართველოს რამოდენიმე დელეგაცია ეწვია ბალტიისპირა ქვეყნებიდან. ჩვენ მასპინძლობდით ლატვიის პრეზიდენტს და ესტონეთის პრემიერ-მინისტრს, სამივე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს. ჩვენი პრემიერ-მინისტრი გახლდათ ვიზიტით ლატვიაში, ხოლო დღეს და ხვალ საქართველოში ხორციელდება ლიტვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ალგირდას ბიტკევიჩუსის ვიზიტი. პრემიერ-მინისტრი ბიტკევიჩუს შეხვედრებს გამართავს საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, ისევე გახსნის საქართველო-ლატვიის ბიზნეს ფორუმს, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ლიტვური და ქართული კომპანიები. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს და ლიტვას პრემიერ-მინისტრები ხელს მოაწერენ საქართველოს მთავრობასა და ლიტვის მთავრობის რესპუბლიკის მთავრობებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას. ბატონი პრემიერ-მინისტრი ჩვენი სტუმარი მოინახულებს ასევე იუსტიციის სახლს, სადაც ადგილზე გაეცნობა და ნახავს იმ პროგრესს, რაც მიღწეულია ამ რეფორმის კუთხით. და ასევე ის გვირგვინით შეამკობს საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ მებრძოლთა მემორიალს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ვიზიტი, რომელსაც ჩვენ ველოდებით 29 იანვარს, ეს აღახლავთ ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის ალექსანდრე ვერჟბოვის ვიზიტი საქართველოში. ამ ვიზიტის ძირითადი მიზანია ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის მონიტორინგი. ბატონი ვერჟბო შეხვედრებს გამართავს საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და მთავრობის წევრებთან. ვიზიტის ფარგლებში ასევე ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე მოინახულებს ნატო საქართველოს ერთობლივი საწვრთნელი ცენტრის შედებლობის ადგილს, რომელიც ამ არსებითი პაკეტის ფორმატშია განსაზღვრული, და ასევე წაიკითხა საჯარო ლექციას, რომელიც ატლანტიკური საბჭოს მიერ არის ორგანიზებული. ეს რაც შეეხება ვიზიტებს, რომელიც აქეთ არის დაგეგმილი, ეხლა მოგახსენებთ იმას, თუ მომავალ კვირას რა იგეგმება. 28 იანვრიდან 4 თებერვლის ჩათვლით დაგეგმილია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილის პირველი სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. აღმოსავლეთ ევროპის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის ფორმატში ქალბატონ თამარს დაგეგმილი აქვს შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტთან ჯო ბაიდენთან. ასევე არის დაგეგმილი შეხვედრები ამერიკის აღმასრულებელი საკანონმდებლო და სხვა წარმომადგენლებთან და ასევე ამერიკის სამხრეთ კლევით ცენტრებში და მედიის წარმომადგენლებთან. ვიზიტის ფარგლებში მინისტრი სიტყვით გამოვა ატლანტიკურ საბჭოს კონფერენციაზე, რომლის სახელწოდებაც არის ტრანსატლანტიკური სტრატეგია აღმოსავლეთ ევროპისთვის, და ასევე მიიღებს მონაწილეობას ამერიკის სტრატეგიული და საერთაშორისო კვლევის ცენტრის მიერ დაგეგმილ ღონისძიებაში. ეს ცენტრი გახლავთ ერთ-ერთი უძველესი და ძალიან გავლენიანი საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების საკითხებში.
და ამ ვიზიტის პარლებში, რა თქმა უნდა, მთავარი თემები ვიზიტის და შეხვედრების პარლებში იქნება უსაფრთხოება, საქართველოს უსაფრთხო გარემო, ჩვენი ქვეყნის მიერ არსებული გამოწვევები, ჩვენ ქვეყანაში არსებული, წინაში არსებული გამოწვევები, საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის მიმართულებები და თანამშრომლობის გაღმავების საკითხები, იქნება რიგის სამიზნე საუბარი და საქართველოს დემოკრატიზაციის პროცესზე. კიდევ ერთი ასე თქვა ჯგუფი, ეს ნუ ჩავთვალოთ, რომ ესეც ვიზიტია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველდღიურ და დღევანდელ ცხოვრებაში, ეს გახლავთ ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში ექსპერტთა ვიზიტი საქართველოში. თქვენ გახსოვთ, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პირველი ფაზა დასრულდა და მეორე ფაზისთვის უკვე ერთი ჯგუფი ექსპერტების იყო ჩამოსული. ეხლა 26-30 იანვარს თბილისს ასევე ეწევა ევროკავშირის ექსპერტთა შემფასებელი მისია. სავიზო, ეს მათი ძირითადი მიზანი არის სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციისთვის სამოქმედო გეგმის მეორე ბლოკით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების მდგომარეობის შეფასების იმპლემენტაცია. ეს საკითხები, ძირითადი საკითხები იქნება მიგრაციისა და თავშესაფრის საკითხები. შესაბამისად, ექსპერტთა შეხვედრები ძირითადად შეხვედრებს გამართავენ იუსტიციის სამინისტროსთან, შინაგან საქმის სამინისტროსთან და ოკუპირებული და ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლმეთა სამინისტროებში და რა თქმა უნდა, ამ ყველა შეხვედრაში ასევე იქნებიან ის უშუალოდ კომპეტენტური და დაინტერესებული უწყებების მიიღება მონაწილეობას, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობენ. მათი ვიზიტის საფუძველზე მომზადება მათი შეფასება აღნიშნულ სფეროში და ამ შეფასებას უკვე ჩვენ მოგვიანებით, რა თქმა უნდა, ვნახავთ. და ესეთივე შეფასებელი მისიები იგეგმება სხვადასხვა ბლოკების მიმართ, ანუ ეს არ იქნება მხოლოდ ერთი, ალბათ მარტის განმავლობაში არის ასე ვთქვათ, ამ სამოქმედო გეგმის მეორე, მესამე, მეოთხე ბლოკებთან დაკავშირებით, რომელიც კიდე სხვადასხვა საკითხებს ეხება, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციასთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც მინდა მოგახსენოთ, ეს არის კიდევ ერთი ვიზიტი ჩვენგან განხორციელებული 26-31 იანვარს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი დავით დონდუა მიიღებს მონაწილეობას ეთიოპიის დედაქალაქ ადის აბებაში დაგეგმილ აფრიკის კავშირის 24 სამიტში. ამ სამიტის ფარგლებში დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები მაღალ დონეზე. გამართოთ, მინდა რატომ გაუსვა ხაზი, იმიტომ საქართველოსთვის, ჩვენი სუვერენიტეტისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და იმ არსებული გამოწვევების ფონზე, რაც ჩვენ ქვეყნის წინაშე დგას, ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორ ურთიერთობა გავარმავოთ სოფლიოს ნებისმიერ და ყველა ქვეყანასთან, მათ შორის, რა თქმა უნდა, აფრიკის ქვეყნებთან. აფრიკის კავშირი მოიცავს 54-ვე აფრიკის ქვეყანას და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმ საკითხებზე საუბარი ყველა იმ მონაწილესთან, რომელიც ამ კონტინენტს წარმოადგენს. აი, ეს არის დღესდღეობით არსებული ინფორმაციები, რაც ჩვენ გვინდოდა თქვენთვის.